მთავრობის მეთაურის მიერ გაკეთებული განცხადების შეფასება ქართული ოცნებისგან დავით რაზმაძე გორის საკრებულოს თავმჯდომარე გორის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარე გვერდდება ღია ეთერში მოგესალმებით ბატონო დავით პირველ რიგში მადლობას გიხდით იმისათვის რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას ჩვენ ცოტა ხნის წინ მოვისმინეთ გაჟღერებული განცხადებები მასთან დაკავშირებით რომ როდესაც ირაკლი ღარიბაშვილი საუბრობს ეკონომიკური ზრდის ორნიშნა რიცხვებზე ეს იგულისხმება ის რომ 2020 წელს გაჩერებული იყო საერთოდ ეკონომიკა და უფრო მეტიც ის მინუსებში იყო და მინუსებთან შედარებით არის გარკვეული ზრდა მაშინ როდესაც ამოქმედდა ისევ ბიზნესი. რა შეგვიძლია ვთქვათ თქვენ მაგალითად ცოტა ხნის წინ 2022 წლის ბიუჯეტის დამტკიცება მოგიწიათ ამ შემთხვევაში საკრებულოს გულისხმობ რა შეგვიძლია ვთქვათ რეალურად არის თუ არა იმისი პერსპექტივა რომ ქვეყანაში მოქალაქეებისათვის ცხოვრება შეიძლება გაუმჯობესდეს. მოგესალმებით, მივესალმები თქვენს აუდიტორიას და დიდ მადლობას მოგახსენებთ მოწვევისათვის. რა შეეხება თემას, რომელიც ეკონომიკის ორნიშნა ციფს შეეხება, რომელიც ბატონმა პრემიერმა გააჟღერა, ეს არის რეალობა. Ту трабахში არ ჩავმართოთ ერთით რომ ორი სპეციალობა მაქვს მე პირველი იყო საინჟინრო ეკონომისტი ინჟინერ-ეკონომისტი მეორე არის იურისტი და საკმაოდ კარგად ვერკვევი ეკონომიკაში ციფრები რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია მაგრამ მე კონკრეტულად საქმეები დაგელაპარაკებ ის ბიუჯეტი რაც დაიგეგმა 20 წელში საუკაცრავ 2021 წელში შესრულდა გადამეტებით აქ საუბარი არის იმ სუბსიდიაზე ამ შემთხვევაში იმ თანხებზე რომელიც დამატებითი ღირებულებიდან იღებს თვითმმართველობა და შემოსავლებზე ეს ციფრები ყველა არის შესრულებული მეტობით. ანუ ამით იმის თქმა მინდა რომ თუ ეკონომიკა არ არის გაძლიერებული, თუ ეკონომიკის ზრდა არ არის სერიოზული, აი ეს ციფრები ვერ იქნებოდა. ეხლა შეიძლება ვიღაცამ ოპონენტმა მითხრას, ციფრებით ლაპარაკის არა აქვს მნიშვნელობა და ნუ როგორ არ აქვს ციფრების სტატისტიკა, მაგრამ გეტყვით მაგის შესაბამისად ჩვენ შეგვიძლია ეს ყველაფერი უკვე სამუშაოებში განივთებული ნახოთ რა გაკეთდა 2021 წელში გორის მუნიციპალიტეტში და თქვენ დარწმუნდებით რომ შესრულებული არის უამრავი სამუშაოები აქ არის ხა ძირითადად მოდი ყოველთვის ამას ხაზს უსმევ და ეხლა ხაზს გაუსვევ თვითმმართველობის ორიენტირი არის ძირითადად ინფრასტრუქტურულ სამუშაოები და რა თქმა უნდა გვაქვს კიდევ სოციალურ სფეროში სადაც საკმაოდ სერიოზულად არის გაზრდილი ციფრები და შედეგებიც ის დახმარებები რაც გაცემულია ის პროექტები რაც მაგ დარგში სოციალურში და ჯანდაცვაში გაკეთებულია და კიდევ სხვა დარგებშიც რომელსაც მუნიციპალიტეტი ემსახურება აქ კულტურა, სპორტი და ასე შემდეგ, მაგრამ აი განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ის ძირითადი დარგი, რომელსაც ინფრასტრუქტურა ქვია. იქ არის მელაფერი იმის შესაბამისობაში და მე ვიტყოდე ეს გურის მუნიციპალიტეტი კიდევ უფრო გამოირჩევა ეკონომიკური ზრდა ჩვენს მუნიციპალიტეტში უფრო დიდია. ეს იმ შემოსავლებით და იმ ციფრებიდან არის, რომელიც უკვე სამუშაოებში და უკვე იმ საქმეშია განივთებული, რომელიც თვალხილულია და ჩვენ შეგვიძლია ნახოთ თითოეულობა ჩვენთან. ეხლა ბატონ დავით, როდესაც თქვენ ცოტა ხნის წინ ახსენეთ, რომ ოპონენტები შეგედავებიან და გეტყვიან იმას, რომ დაუშვათ სად არის ეს ციფრები, რომელზეც საუბრობს ხელისუფლება,
ჩვენ როდესაც გავდივართ, თუნდაც იგივე ქუჩის გამოკითხვას ვაკეთებთ, თუნდაც თქვენს ხვდებით როგორც თქვენ სამომრჩევლოს, ასევე სხვადასხვა მუნიციპალიტეტის, სხვადასხვა სოფლის წარმომადგენლებს, არამხოლოდ სოფლად, არამედ ქალაქშიც ძალიან ბევრი ადამიანია, რომელიც ციტყვის, რომ კონკრეტულად მასზე არანაირი ეკონომიკური ზრდა არასახულა და უფრო მეტიც ჩვენ ყოველდღიურად გვიწევს ფასების ცვლილების წინაშე დგომა, როდესაც ერთ დღით შევდივარ, დარწმუნებული ვარ ამას თქვენც მშვენივრად ამჩნევთ, როდესაც ერთ დღით შევდივართ იგივე თუნდაც ყოველდღიური და პირველადი მოხმარების პროდუქტების აყიდლად და არის სხვა ფასი, მეორე დღეს კი უკვე გაზრდილი ფასი ტყიდვა გვიწევს იგივე პროდუქტებისას, ეს ბოლო ორი წლის განმავლობაში განსაკუთრებით პანდემიის დროს ვიგრძენით, თვითონ მოქალაქემ იგრძნო ამ ქვეყნისამ, თუ იზრდება ეკონომიკა, მაშინ რატომ არ შეიძლება, რომ აი ეს გაზრდილი ეკონომიკის ეფექტი იგრძნოს მოსახლეობამ და რეალურად ახლა ჩვენ საუბრობთ ორნიშნა ციფრებზე, ხო, ეკონომიკის ზრდისა და როდესაც ორნიშნა ციფრით იზრდება ეკონომიკა, თვითონ მოქალაქემ უნდა იგრძნოს ამ ქვეყნისამ ამისი შედეგი. რატომ ვერ გრძნობს მაშინ ჩვენი მოსახლეობა, სად არის პრობლემა? ხო, რა არჩიც, ძალიან ბევრი ფაქტორია მაგაზე. მე ისე ვიტყოდი, რომ ისე ჩვენი მოქალაქეებისა და მოსახლეობის შიდა პრობლემებია. შიდა პრობლემას რას ვეძახით? აი ამ სოციალურმა დახმარებებმა ძალიან ბევრ, საერთოდ ხელი აღებინა შრომას. ახლა ძალიან ბევრი ოპონენტიც გამომიჩნდება, ზოგი ლაზვას დამიწყებს წევლას, მაგრამ ეს რეალობა არის. უამრავი ფაქტი მაქვს მე თვითონ, უშუალოდ, როცა შეგვითავაზებია სამსახური ადამიანის თუ რომელსაც ჰქონდა ის უნარები, რომ შეესრულებინა აი სამუშაოები, მაგრამ მოეხსნებოდა ის სოციალური დახმარება. და ამის გულისთვის საკმაოდ სერიოზულ ანაზღაურებაზე უარი უთქვია, თუ აქ არის საუბარი ოფიციალურზე. ხლა ვიღაცა თუ ქეშს ამოიღებს ჯიბიდან, ამაზე უარს არავინ არ ეძახეს. მაგრამ როდესაც რაიმე ორგანიზაცია ან რაიმე წარმოება რაიმე სამუშაოს ავალებს, ასე ვთქვათ, იმ ბენეფიციარს, უკვე მას აღარა არ აქვს სურვილი. მე კონკრეტული ფაქტები ვიცი, ახლა ალბათ სასურველი არ იქნება გვარი და სახელები მოვახსენო, როდესაც სოლიდურ ანაზღაურაზე უარი თქვეს და საკმაოდ არითმეტიკა კარგად მეხერხება და შეუკრიბე და მისი სოციალური დახმარება ბევრად ნაკლები იყო იმ სახელფასო შემოსავალს. Ну, არ ვიცი ახლა მე რაზე მაქვს ცით საუბარი. ძალიან ბევრი ხავ სოციალურად დაუწვე. მე რა თქმა უნდა ახლა ერთხმა დამიფაროს, რომ ყველა არ არის, ყველას არ აქვს მდგომარეობა ის. ახლა ეს არის კაპიტალისტური ცხობა საერთოდ. რომ არის პრობლემა, მაგრამ აი სახელმწიფო ზუსტად აქ არის იმაში, რომ სახელმწიფომ და ამ შემთხვევაში კონკრეტულად ხელისუფლებამ უამრავი პრევენციული ზომა გაატარა, თუნდაც ახლა ავიღოთ ვეტერანებს წლების განმავლობაში 22 ლარი ჰქონდა დახმარება. 100 ლარი გაუყადა ბატონმა ირაკლი ლესკო, უშუალოდ ბატონ ირაკლი ღარებაშვილის ინიციატივა. და 100 ლარი გაუყადა თითოეულ ვეტერანს. შეიძლება ის 100 ლარიც ისეთი არაფერია, მაგრამ ხა შეადარეთ თქვენ 22 ლარი 100 ლარს. ახლა გავაგზავნოთ კიდევ თუნდაც სოციალური დახმარება. თუმცა აქვე სამართლიანობისათვის უნდა აღინიშნოს, რომ 22 ლარი იყო თქვენი ხელისუფლების პირობებში, ბატონო დავით. ცუდად მესმოდა. სამართლიანობისათვის უნდა აღინიშნოს მეთქი, რომ 22 ლარის დახმარება ვეტერანებისათვის იყო თქვენი ხელისუფლების პირობებშიც და ბევრად უფრო ადრე შეგვეძლო გადაგვეხედა ეს მხარე. მე არ ვამბობ იმას, რომ 100 ლარი არის საუკეთესო ვარიანტი ამ შემთხვევაში, ესე ძალიან ცირია. ჩვენ ვეტერანებზე ვსაუბრობთ, ადამიანებზე, რომლებსაც ჩვენი ქვეყნის წინაშე საკმაოდ ადამიანებზე, რომლებსაც თავი დადეს ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოებისათვის და ჩვენი ქვეყნის თავდაცვისათვის. მე ყველას ქეცუხრი და ნამდვილად ეს იყო ღირსეული ნაბიჯი ჩვენი შეზრობიდან, ქვეყნის შეზრობიდან და ხელისუფლების შეზრობიდან გამომდინარე, როცა ეს გაიზარდა, მაგრამ ეს შენიშვნა ნამდვილად მისაღებია, რომ ახამდეც უნდა მოხდარიყო, მაგრამ ჯობს გვიან ვიდრე არასოდეს. ეხლა რაც შეეხება ნუ სოციალურ სფეროშიც გაზრდილია, აი ეხლა კიდევ ერთ თემაზე მიდის საუბარი, რომელზეც ისიც ბატონი პრემიერის დაყენებული თემა არის. ბატონმა ირაკლიმ დააყენა თემა, რომ ძალიან ცუდი მდგომარეობა, ცუდი მდგომარეობა რა კუთხით, ისიც არ ვიცი ახლა მე არავის შეურაცხყო, მე საერთოდ არ მიყვარს ვინმე შეურაცხყო მივახედო, მაგრამ
საფთიაქო ქსელებში არის საშინელი დგომა, რომ არ ვიცი, აი, როგორ ბაზარში რო შევსულვარ, ხა დღევანდელი ბაზარი აღარ არის ის, კი, რა თქმა უნდა, ის გლეხიც არის უშუალო თავის პროდუქციას რო ყიდის, მაგრამ ძირითადად მაინც არიან გადამყიდველები, ხო? და ის გადამყიდველები ერთმანეთთა პირირბოს ჩეკრული და ორთეც რო არ დაგიკლებენ. ფაქტურად მე ხა რომ მახსოვს, როცა გლეხი ყიდი და შევსულვარ ბაზარში და მივაჭრია დაუკლიათ რაღაცა ზოგსეჩქარებას უცეცე. დღეს გამურიცხულია, როგორც მაღაზიაში საბიტონო მაღაზიაში ფასები ადევს, აი ესე ადევს ბაზარში. ანუ მე ის თქვა მინდა, აი ესე არის იმაში. რა მნიშვნელობა აქვს? ადრე სულ სამი აფთიაქი იყო გორში და საკმარისი იყო ჩვენთვის და ის იყო. დღეს არის გონი 100 აფთიაქია, 100 თუ არა 50 მაინც იქნება და შეხვალდა ერთი და იგივე საშინელი ფასები ყველგან. აი ზუსტად მანდაც პრევენციულ ზომები არის მისაღები და რომელიც უკვე იყო გადაწყვეტილება, საკმაოდ მე ვფიქრობ, რომ რეალური, ბატონო ირაკლი და ესეც დიდ შეღავაც მისცემს მოსახლეობა. ასე რომ ის ნაბიჯები, რაც გადადგა ბოლო პერიოდში ხელისუფლებამ და აი განსაკუთრებით იმ ხელისუფლებამ, რომელსაც ხელმძღვანელობს ბატონო პრემიერ ირაკლი ღარიბაშვილი, საკმაო სერიოზული ნაბიჯები არის ეკონომიკის გაუმჯობესების კვე, სოციალური სფეროს, იმ ჯანდაცვაში უამრავი პროექტები დაემატა. იცით რა არის? დღეს არის ახალბაღის რეაბილიტაცია მიდის დაახლოებით 9 მილიონამდე, შეიძლება 10 მილიონამდე დაიხარჯოს. ეს არის კულტურული მემკვიდრეობა, ეს არის ჩვენი შვილებისა და ჩვენი ქალაქის ფილტვები, ხო და ისეთი კომენტარებს ვკითხულობდი, რომ აი არ ვიცი ესე ობილატელი სად ვერ დაარქმე, ვინც ამ კომენტარს აკეთებს. ეს არის აი უბრალოდ გაბოროტებული ადამიანი. და რატოა გაბოროტებული? კი, შეიძლება გასაგები ვიღაცას აქვს რაღაც ისეთი მდგომარეობა, მაგრამ როცა რაღაცა კეთდება ქვეყანაში და კონკრეტულად ჩვენს მუნიციპალიტეტში, შეიძლება აი ეგეთი განწყობითად ებით შეხვდე ადამიანს. ბატონო დავით, გასაგებია, ჩვენ საუბრობთ თუნდაც იგივე სოციალური და ჯანდაცვის პროგრამების ადგილობრივ დონეზე რომ ვისაუბროთ, ადგილობრივი ბიუჯეტიდან, დაფინანსება მართლაც გაიზარდა, ჩვენ ამაზე გვქონდა გადაცემა წინა საახალწლოდ, როდესაც ბიუჯეტს განვიხილავდით და არის საგრძნობლად გაზრდილი ამ შემთხვევაში იგივე თუნდაც ჯანდაცვის სფეროში 100 ლარით არის ზოგიერთი პროგრამა გაზრდილი, მაგრამ იმ ფონზე, რასაც ჩვენ ვთანხმდებით, თუნდაც იგივე მედიკამენტებზე საუბრობთ, ცოტა ხნის წინ ზოგიერთი მედიკამენტი არის თითქმის 100%-ით გააძვირებული და ზოგი უფრო მეტითაც. აი ამ ფონზე ამბობს მოსახლეობა, რომ ეს მსგავსი დახმარებების კი ძალიან ცოტა. მე იმ ნაწილშიც გეთანხმებით დავუშვათ, რასაც ცოტა ხნის წინ საუბრობდით, მეც მქონია იგივე შემთხვევა და არაერთხელ მითქოს ეს ჩვენს ეთერში, რომ სოციალურმა დახმარებებმა ძალიან ბევრი ადამიანი გააზარმაცა. მე თვითონ ყავს ადამიანები ნანახი, რომელსაც არანაირი ჯანმრთელობის პრობლემა არ ჰქონდათ, ჰქონდათ საშუალება, რომ სამსახური ენახათ, დასაქმებულიყვნენ, თუმცა უარს ვერ ამბობენ სოციალურ დახმარებაზე და შეერ შემთხვევაში ეს ამის მიზეზი არის ის, რომ შეთავაზებული სამუშაოები, იგივე მაგალითად ჩვენს ეთერში ბევრჯერ გაჟღერებულა, რომ თქვენ სავარაუდოდ გითქვამთ ის, რომ არის სეზონური სამუშაოები, არის ბაღებში სამუშაოები, რომელსაც კარგი ანაზღაურება აქვს და ვერ იტყვის ახლა ადამიანი, რომ დღეში 50 ლარი რომ ვიღაცას გადაუხადონ ამ სამუშაოზე, არის ცოტა თანხა თვის განმავლობაში. თუმცა პრობლემა არის ის, რომ ეს არის სეზონური სამუშაოები, ყოველთვის ყოველდღიურ რეჟიმში არ არის და ადამიანების იმ ნაწილს, რომელიც შრომაზე უარს ამბობს, ურჩევნიათ, რომ სტაბილურად ჰქონდეთ სოციალური დახმარება, ვიდრე ის რაღაცა კონკრეტული ანაზღაურება, რომელიც კონკრეტულ თვეს შეიძლება ბევრად უფრო აღემატებოდეს მის სოციალურ დახმარებას, თუმცა ის შეიძლება იყოს ერთჯერად. აი ამიტომ ამბობენ ადამიანები უარს მუშაობაზე. ამ მხრივ თუ ფიქრობთ, რომ არის გადასახედი სახელმწიფოს პოლიტიკა, მაშინ დაგეთანხმებით, რომ კი, აუცილებელია ბევრი სამუშაო ადგილის შექმნა იმისათვის, რომ ეს ადამიანები დასაქმდნენ, მაგრამ მითითება იმაზე, რომ ეს სეზონური სამუშაოებით არჩინონ ოჯახები, საბოლოოდ იქამდე მიდის, რომ მათ სწორედ ის რაღაცა სტაბილური შემოსავალი სოციალური დახმარების სახით იციან, რომ აქვთ და ამას არ დაკარგავენ. კი ბატონო, მაგრამ ყველაფერი თვლით არის, ხო? მე ბოლომდე ვერ დაგეთანხმებ და რატო? უშუალოდ მე შემითავაზებია ჩოულებრივი ორგანიზაციაში იწხდებ და აი კონკრეტულ ციფრებს უკეთ გითხარით, უარს არ ვახსენე მე თუ, მაგრამ 700 ლარი ხელფასი ექნებოდა დარიცხვით,
და წლის ბოლომდე ეს იყო გარანტირებული წლის ბოლომდე და პროექტი გრძელდებაო წარმოება იყო რომელიც გრანტიც ჰქონდა ამასთანავე და მე მომოვალთიდან დიდი იმედი მაქვს რომ ხელფასად გავუძღო როგორც კი გაიგო ამ ადამიანმა რომ სოციალური მოეხსნებოდა 60 ლარს იღებდა სოციალურად 60 ლარს მე უთხარი შეგაიდეთ მამიშვილო მე უთხარი ეგ 60 ლარი იმაში თვეში წელიწადში გამოდის 780 720 ლარი 720 ლარი ერთ თვეში იღებ ფაქტურად ჩემ მაგხებას ერთ თვეში და 12 თვე და გარანტირებული და დიდი ალბათობით ის იყო ესე იგი 10 წლის სოციალურ დახმარებას იღებდა ერთ წელიწადში 10 წლის მერე სოციალურ დახმარებას საერთოდ იქნება თუმცა ამ შემთხვევაში მე მახსოვს თქვენ ადრეს გააჟღერეთ ეს კონკრეტული შემთხვევა შეიძლება ეს იყოს ერთეული შემთხვევები როდესაც მსგავს ეიცით რა არის ეხლა აი იგივე სეზონური სამუშაო ხო სეზონური კი ბატონო სეზონური არის მაგალითად აგერ ზვისპირეთში აგერ თის ზონაში აქირავებენ და ვერ თელწელი ცხოვრობენ შემოსავლები სეზონური არის მაგრამ ამ სეზონურზე ერგან არის სერიოზული ანაზღაურება და ახლა თუ ბაკიბუკად არ ჩამიცულით საქართველოში არის შენებლობის ბუმი რამდენი ახალგაზრდის თუ შემიტავაზებია ჩემი მეგობრები მე ტრესში ვარ ნამუშევარი და ძალიან ბევრი არიან შენებლები ორგანიზაციები აქვს ზოგი სამუშაოთან წარმოებლებია და უთხოვიათ რომ კარგი ჯამთელი ბიჭები გვინდა რომ ხელობასაც შევასწავლით თუ მუშისი ხელფასი სოლიდური არის თუ იმას ხელობას ისწავლის უფრო სოლიდურია კიდე ხო არ უნდა აი 10 კაცისთვის რომ შემიტავაზებს ელბერტი დათანხმდება აი ნუ ახლა მე გეუბნებით ეს ახლა ძალიან არასასიამოვნო სალაპარაკოა ჩემი მხრიდან ალბათ ვიღაცისთვის ცუდი მოსასმენია მაგრამ ეს არის რეალობა ამ რეალობას რო გაურბივართ იმიტომ არის დღეს დღევანდელი დღე რეალობაში რაც არის დიახ, თუმცა ეს ძალიან ბევრი წლის შეცდომების შედეგია, ის როგორი პოლიტიკაც ახლა არსებობს სახელმწიფოში, თუნდაც იგივე სოციალური თვალსაზრისით მე არაერთხელ მითქვამს და ამ ნაწილში რომ გაზარმაცებულია ჩვენი მოსახლეობის ნაწილი, მე გარკვეულწილად გეთანხმებით, რადგან ძალიან ბევრი მქონია შემთხვევა, რასაც ვამბობ, რომ არამხოლოდ სეზონური, არამედ სტაბილური სამსახური ყოფილა, მასე უარი უთქვამთ, სწორედ იმიტომ რომ სოციალური დახმარება არ დაეკარგა, თუმცა მე ვიმედოვნებ რომ ეს ადამიანები არიან ერთეულები და ის ადამიანები კი რომლებიც უარს ამბობენ სოციალური დახმარების დაკარგვაზე იმის შიშით რომ დაუშვათ სამსახურში გასვლაზე იმის შიშით რომ სოციალური დახმარებას დაკარგავენ კიდევ ერთხელ მიგვიყვანს იმ პრობლემამდე რომ ჯანდაცვის სფეროც გადასახედია და ძალიან ბევრი სფერო არის გადასახედი თუნდაც იგივე გარკვეულ ჯანდაცვის გარანტებს იღებენ ადამიანები რომლებსაც აქვთ დაბალი სოციალური ქულები და სწორედ ამაზე უარის თქმა მათ იმიტომ რომ ჩვენ ადამიანებს რომლებსაც არ აგვაქვს ეს გარკვეული სოციალური შეღავათები ელემენტარული არსებობს ისეთი გამოკვლევა რომელსაც სახელმწიფო არაფინანსებს თუმცა ის ასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია და ამ გამოკვლევებში მხოლოდ თანხები მიდის რომ შეიძლება ეს ადამიანები სწორედ ამაზეც ფიქრობენ მოკლედ ეს თემა ძალიან შორს აგვიყვანს კიდევ ერთი მნიშვნელოვანი საკითხი რომელიც ბოლო პერიოდში გაჟღერებული განცხადებებიდან გამომდინარე არა მხოლოდ გუშინდელი არამედ ბოლო პერიოდში რამოდენიმე განცხადებიდან გამომდინარე გაჩნდა მოსახლეობაში მათ შორის ჩემს სანაცნობო წრეშიც რომ მედიკამენტების გარდა შესაძლოა აიაფდეს პროდუქტები. აქვს თუ არა ხელისუფლებას რეალურად აი ეს ბერკეტი რომ გააიაფოს პროდუქტები, მაშინაც კი თუ ლარის კურსი გამყარდა და კარგ ნიშნულს დაუბრუნდა. ანუ მედიკამენტების თემა არის ურთულესი თემა, იმიტომ რომ ეს არის კერძო სექტორი, აი როგორც ახლა ტრანსპორტზე იყო რომ ტრანსპორტის მართვის ფუნქციები და საჭირო იყო მუნიციპალიტეტს გადასცემოდა აი მე რატომღაც მგონია რა ხა ძალიან ალბათ უამრავი გამომიხდება მე ის რომ რაღაცა მართვის ფუნქცია მედიკამენტების ფასებისა ხელისუფლებას უნდა გადაეცეს ნუ ან რაღაცა პრევენციული ზომა რომელიც ბატონმა პრემიერმა ამ ეტაპზე მოიფიქრა ის უნდა გამოიხენოთ საერთოდ კერძო სექტორი რა თქმა უნდა ხელშეუხებელია მე ძალიან ბევრი მაგრამ ერთდროულად მე წეგანაც აღნიშნე რა ფორმით მიდის ფარმაკოლოგიაში სიტუაციები და ეს ჩვენ ისედაც სოციალურად დაუცველ მოსახლეობას ძალიან ძუძღეში აყენებს.
და ის თანხები, რომელიც დახმარების სახით გაიცემა მუნიციპალიტეტებიდან, ჯანდაცვიდან, სამინისტროზე მასაუბარი, მე ვფიქრობ, რომ ისიც წყალში ჩაყრილი არის, იმიტომ რომ ის ფასები, წარმოიდგინე ხლა თურქეთი ეკონომიკა ჩვენთან შედარებით წინ არის და თურქეთში წამლის ფასი ბევრად იაფია ვიდრე ჩვენს ქვეყანაში. ამიტომ ვფიქრობ, რომ და ხარისხიც ფათაშორის ამაზეც ალბათ უამრავი ოპონენტი გამომიხდება ფარმაკოლოგიიდან, მაგრამ ვიტყოდი, რომ ხარისხიც ბევრად უკეთესი არის თურქეთიდან ჩამოტანილი ანალოგიური წამლებისა, რაც ჩვენთან მიიღება. და აი ვფიქრობ, ეს ყველაფერი გააზრებული აქვს ხელისუფლებას და საკმაოდ მოკლე დროში მიიღეს გადაწყვეტილებები და ეს გადაწყვეტილებები მე ვფიქრობ უკვე მოქმედებაში იქნება და ამას ძალიან მალე იგრძნობს ჩვენი მოსახლეობა. დიახ, მადლობა მინდა გითხრათ ბატონო დავით იმისათვის, რომ დრო გამონახეთ, იმისათვის, რომ მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობა. Და რა ვთქვა, ის გადაგვრჩენია, რომ ვისურვოთ და ვინატროთ, რომ უკეთეს ქვეყანაში, უკეთეს ეკონომიკურ პირობებში ვიცხოვროთ. მადლობა თქვენ იმისათვის, რომ მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობა. მადლობა თქვენ მოწვევისათვის და მშვიდობიან საღამოს და წარმატებულ ეთერებს ვისურვებთ. დიდი მადლობა, ნახვამდის.